სერიალ ტიფლისის მთავარი მხარდამჭერია ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015. ყავი და ეს ამბავი არიყო. წავედი და რა მოხდა? აი, რა მოხდა? უფლება მომეცი და მე ჩემი მოქმედებს და დავიჭერთ იმ ხალხს და მნიშვნელობა არ ექნება ვინ იქნებიან თავადი გრაფიტუ ანგელოზი. თქვენი მხარდაჭერა გვექნება ჩვენ ამ საქმეს წინ წავწევთ. ესენი ჩვეულებრივი ბანდიტები არ არიან. ჩემი მხარდაჭერა გექნებათ. ესე ჩვენი პატარა საჩუქარი. ერთზღებიან ზაღლიშვილები. ო, მადა გაიხსნათ ბიჭებს. და წვირას მეგობარი. ეს არის კიდე წვირან შანსის გამომატა. როდის ვიცხებთ ესვე? ო, მომზადებით და დავიწყოთ რა დაგამოდი. აი, მე მგონი რომ თამაშის წესებს ვცვლის, ეს საკამდე ვერ ვეკარებოდი, ხა მე შეიძლება დაიგეთ. კანონს უფრთხილდით თავადო ამილახვარო. კანონს ამილახვარს დეპეშა გაუგზავნე. ძალიან მალე შევხვდები. მე მასთან ჩემი პირადი ანგარიშები მაქვს. Салют. Чок. Куда ай Сорокин, голори твия ძალიან ხშირად სტუმრობს ბათუმს. ზონა კილო და 200. ნაგანზე 5ჯერ სწრაფია. თქვენი თოფები ამასთან შედარებით ალბათ ხისგან გამოცხილის სათამაშოები გეგონებათ. ყველაფერი არის. ჟანდარმე. უკაცრავად თქვენი ცოლის ძმა რო არის კიდა. აი სიყო. მაგის მეგობარი სისო. და 1:20:30 კაცი. ჩვენიანია. არი ტყვიმი გამოგზავნა. არჩევ. შეეცადეთ დამშვიდდე, კარგი? მეტყობა რა რომ ნერვიულობ. კი. თბილისში რომ ჩავალ, ჩემი ხელით მოკვა ამილახვარსაც და კრიტოსაც. ო, მაგრამ გაბრაზებულ გულზე მოქმედება არ ღირს ხო იცი? ზედმეტი სიფრთხილისაგან დაგმომართა ეს ყველა. უფრო რადიკალურად უნდა გვემოქმედა. როგორაა დევი? კარგადაა. გადარჩა რა. ქონდება უშველეს. ქიბარმა რაო? კვლელი თბილისიდან არისო. თან მარტო. აი გამოჩნდა. აბა. დავით. მამა.
უკვე აღარც კი მეგონა რომ გნახავდი. რა ფხილა გაზრდილი ხარ? როგორ მომენატრე? აი დედაშენი კი ისევ ისე გამოიყურება როგორიც. აბა რა გეკონა 14 წელს რომ მოკავდით? გაიცანი ჩემი მეგობრები. კი არიმა? სასიამოვნო. დაუკა. ჩემთვისაც. ისეთ ქვეზე უფრო მეტმწარ დაარჩილი წერილებში ვიდრე საკუთარ თავზე. შენს კლავს გასაცნობი ჩვენი ოჯახის ახალი წევრი. მამა, ეს ანატოლია. ანატოლი ულიანოვი. არჩილ ორბელია. ისე თქვენზე უფრო მეტწერ და ჩემი შვილი ვიდრე საკუთარ თავზე. კარგით, ახლა წავიდეთ მატარებელზე არ დავაგვიანოთ. ვადები. ცოტა. არავში მომერალი. კარგად ისვი. ისე ამ არეულობაში ერთმანეთის გასხმობა ვერ მოასწრებთ. დაიდა კოთე ილოვანი სოხუმი აბა რაში როგორ ხართ ბიჭო? კარგად. როგორ ხარ? ბაცრავად მედაქტოვით. არაფერი აბა დამარჩა. იმორმა რა თქვა. დანარჩენი იარაღსოდის გამომგზავნია. კუშინდელი ამბის შემდეგ დღესვე გაგზავნია თბილისში. საკმაოდ დიდ რაოდენობას. ხალხში რომ შევალთ, ესეფე წერეთლი გაგაცნობს საჭირო ხალხს. ასე იგი. ესე არჩი. ეს შენი მფარველი ანგელოზი აქამდე რატომ არ გაგვაცნობ? ყველაფერს თავისი დრო აქვს შემოუკა. რუსა დაგჭირდა ხომ გაიცა? უცნაური კაცი. უცნაურია. ყველაფერი კარგად იქნება. დაისვენე კოდ. როგორ ბრანდებით ხალ ბატონო ნინო? დევის რაჭირს. ისეთი არაფერი. მერე მოგიყვე. ესე იგი ერთი წელი დაგტოვეთ მთელი ქვეყანა კატერინტერი. მთელი არა. ნახევარი. ესე ნიუკური. ძალიან კარგი ბიჭია. წამოდი. მოდი არჩი. აბა რაზე საუბრობ? რაზე და ჩემ სადიპლომო ნაშრომს? მთელი უნივერსიტეტი ანაბელის ნაშრომზე ლაპარაკობდა. და რა ნაშრომია ეს? ჩვენი ქალაქის მიწურების კეთილმოწყობილ საცხოვრებლად გადაკეთდა. ძალიან საინტერესოა. მაგრამ სამწუხაროდ ამ ყველაფერს შეიძლება წლები ან სულაც საუკუნეები დაჭირდეს. ხო, მაგრამ ვიღაცამ უნდა დაიწყოს, მამა. ვიამაკებ ის ვიღაცა შენთვის. იქნები. ძალიან კარგი. აბა, რაკენიც მოიარეთ პარიზის სამკერვალო სალონები? პარიზი. ისე გაგიკვირდება და რაც პარიზში მოდურია, ის ჩვენთან ძალიან ადვილად აღწევს. როგორც ვატყობ. ხო, მაგრამ პარიზი ხომ არ გინდა რაც? არა, რა თქმა უნდა. არქიტექტურის მხრივ ერთ-ერთი გამორჩეული ქალაქი. იცი რა ლამაზია მამა. თქვენ რა საქმიანობთ ანატოლი? მე ბატონო არჩილ სამედიცინო სკოლა დავამთავრე. საველე ექიმი ვარ.
мама, ანატოლი სურს ჩვენთან საექიმო პრაქტიკის გავა. ძალიან კარგი. სწორედაც რომ პროფესიონალი ექიმები ჭირდება ჩვენ ხალხს. თორე მაივსო ექიმბაშებით იქაურობა. კას თუ კბილი აღტკივდა, შეიძლება წამლის მაგვირად უკნა დაგინიშო. კარგი თხუნდობა ეგეთ იყოს. მე თქვენთან საკმაოდ სერიოზული შემოთავაზება მაქვს, რა თქმა უნდა, თქვენ თუ დაინტერესდებით. სოფისგან ჩვენს ქალაქში ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება სამწუხაროდ. ასასევად კი უკრაინაში მიდიან. მე მგონი არ იქნებოდა ცუდიან ყველაფერს ჩვენთან თუ დამნერგავ. ძალიან კარგი იდეა. ნამდვილად, ბატონო არჩი. ნატოლი, ჩვენთან ოჯახში თქვენობით არ ვსაუბრობ. შემოდი. რა ხდება, როზა? ლილიკო, ამილახვარია მოსული, გარეთ გელოდება, შიგნით არ შემოდის. ახლავე ჩამოვიდესო. ხო. ახლავე ჩამოვა. კარა, კარა. ლილიკო, ნიტა რა უნდა? არო იცი. ის საწყალი როგორ არის ხოლმე? როგორ უნდა იყოს? ქმარი რო ესე მოგექცევა. მოკვდა ტირილი მთელი ხამე. ლილიკო, რა მოხდება? არო იცი. გაგიჟდა ქალაქი. ხო. რაღაც უცნაური ხდება. ყველაფერი იცი. ესენი კაცები კი არა. და რატები არიან? როზა. ლელები სად არის ამდენხანს? ჩამოვა მალე. კიდე როდის უნდა? დარწმუნებული ვარ თვითონ მოვა. შედით გოგოებო შეგნით. რატო არ მოხდით? დაჯექი. მუხტარა მელევანა. ახლა მომისმინე. ქვემოთ სამორინეს დახურა. დახურა? ო. რატო? თუმცა გუშინისედაც არავინ არ ყოფილა. რატო? მზაღლების შეშინია? არ ვიცი. აი ეს ახალი გოგოებიც უნდა გავუშვათ. სად გავუშვა რა? რა ვიცი მე, სახლში. არაუშავს, მერე დავიბრუნებთ. სახლებსაც ჩამოგიყვანე. ახლა კი ადგები ჩამოული ყველას და ჩემ ფულში აგროვებ, გასაგებია? ეთქვი ყველას გაუმეორებ იმას, რაც ჩვენ გითხარი. ყველა დავახურინო ესე იგი. კი, ჩემ ჩამოსვლამდე დაახურინე. სადმე მიემგზავრებით? და დაროს რა გითხარი გასაგებად? ყავდე შენთან სანამ არ გეტყვი. ლელი, უფლად წალზე და ბურზე მიგეყოლება. მიხედე რა შენ მეურად. გასაგებია. შენი შვილი ნახავთ არჩილთან სახლში. რა უნდა და იქ? მუშაობს იქ. რა იყო შენთან, რატო არ ამუშავე? ადგილი არ ქონდა. ლევან. რა ლევან? გაეთრე ახლა აქედან. მე როცა დავბრუნდები მაღაზია მერე დაგელაპარაკე. წავედით. ვა, მოხედი?
რა არის უაში? რატო არ მიხდება? არა. შენ თვალს ჯობია მე მგონი. მადლობთ. შენ და გიგო აქ არის? კარებთან არის ატუზული. გიგო! გიგო! დიახ უფროსო. გააჩეს ბიჭო თავზე რა არის ეს? რა ვიცი, თავი მოვიწეს რიგე და გაიხადე. რა ვქნა? ფორმა გაიხადე. რატო? გაგიშვით სამსახურიდან. რატო? დაუძევო. დაგაწინაურეთ, ბიჭო, დაგაწინაურეთ. ჩემი და სისოს ასისტენტი ხსები. ა, როგორია? ვაი. მადლობა უფროსო. ძალიან დიდი მადლობა. მიდი დროზე გძონძები გაიხადე, რაღაცაა და მე ნორმალური პიჯაკი ჩაიცი. სადაა მაგ უფროსო ნორმალური პიჯაკი? ცოლშვილს ძლებს ვარჩენ. გამოდგება ეს? აიო. მიდი, მიდი, გამოიცვალეთ, როზე, მიდი ახლა. მიდი. მომენატრე. მე ძალიან მომენატრება და რაკალბადა. ანატოლი, მოდი. რატი გაიცნე, ჩემ მეუღლემია. ასეაო, სულ მეთამაშებოდი და ცხენებით შეირნოვდით. გახსოვს კუამირანი. კუი პავნენ და ჩვენი ნათესავის სახელი დავარქვით. ვლადო, საყვარელო, როგორ ხარ? როგორ ხარ, ვლადო? თავად როგორ ძანდები, თავადო? კარგია. ვლადო, მამიდა ჩემი სად არის? ქალაქშია, დაიბარა მანე მოვალო. კარგი, წამოდი სახლზე გათვალიერებით. ვლადო, როგორ მომენატრე? აკაურობა სახლი. ეს ძალიან მომენატრე თალბოდა. ეხედა ვლადო, მე კი არავის მომლატრები ვარ. ხო, არჩე, შესაძ არ მომენატრები ხარ. ეს ამდენი შეიარაღებული ადამიანი ვინარი? სიფთხილეს თავი არ თქვა. ხალხი დავამატე როგორც მითხარით. კარგით, მე დაკტოვებით. რატი, გაიცანი, ლუკა? კიარიმა გიორგი მომიყევი, აბა რა მოხდა ჩემ სახარკოთმაში? რა გამოხმაურება მოხდა ჟანდარმერიაში სროლას? გამოხმაურება მოყვა თუ არა, არ ვიცი, მაგრამ არ დაიჯერებ. მომიყევი იქნებ დავიჯერო. წყალი შეუდგა ამილახვარს. აა, ხო. გუშინ ამილახვარის და გრიგოლის საცავებს მიადგნენ. მოამრავი ხალხი დაიჯერეს. არ ვიცი, მატინოვმა შეცვალა თავის პოზიცია. მოდი აღარ წყალობს ამილახვარს. ამას პროკლამაციებიც დაემატა. მიმოფანტულია ქალაქი. ხალხი მეძე არაფერს ელაპარაკობს. ეს არა ჩვენ გვაწუხებდა. ის მენაჩო. კი, კი, გისმენ. ის მოხდა რასაც ველოდი. გასელოდი. იმას რა ჩვენ მომიყევი. ბათუმში რა ხდებოდა საქმეზე? დევი სად არის? საქმეზე ყველაფერი კარგად არის. დევია დაიჭრა და ბიჭებთან დაგობინდა. დაიჭრა? ხო. არა მეტყვი რა მოხდა? არაფერი, არაფერი, ყველაფერი კარგად არის. თავარია ჯამრთელად არის. სამაგეროდ მას ამის გულისთვის ისეთი პასუხი მომზადე, რომ თავბეც იწევლია. აა. მართალი ხარ კი არის. მე როდის არა ვარ ამთან. როგორც ყოველთვის. ის მოხევეები არიან ჩამოსული. უკვე 4 დღეა გელოდებია. ვინ მოხევეები? იარაღის ყიდვა რომ უნდა. თუ გინდა დღეს ვე შეგახოთრა. ძალიან კარგი. სამწუხაროდ მე არ მცალე ვერ გამოყვებით. აი ბიჭები გამოყვებია. ლუკას არაფერი ესავლება. იარაღი რომ სიკვდილის მოსაწვევი ბარათია, ეს ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ თავარია ვის გაუგზავნით ამ ბარათს. ეხლა ვე მოგიყვები ყოველთვის. ჩვენ დაქტოვებთ. კარგად. აბა ბედნიერი. ბედნიერად.
კარგად იყო. ახლა მის. ეხი შეხი. შეხეთ რა მიხე. დამესვარა. დამესვარა. დამესვარეს. სისოს ნაჩო კარი კოსტუმი. დაეგდიახ. დაეგდიახ. ვინ არის შენი უფროსი? ვინ არის შენი უფროსი? გამაგებინე ის თანახა. გამაგებინე. ბატონო. ეყოფა ბიჭო. კი ბატონო. დაფქვეს რამე? არაფერი. კარგი. მოკლედ პიჯაკი ჯერ უნდა გაიხადო ისე ვიცოდი. კი ბატონო. ის არ გიცდია ჯერ? არა. ვერ მოვასწარი. აჰა, მოდი ჩემთან. გადე, მოდი. მოდი, მოდი, დაჯექი. ეს იგი არ ვიტყვით, ხო? აი. ხო? ა, მიდი, გელოდები თქვი. მე არც ადამიანი რა, მიდი. დაიხჩობა ეხა ეს დედა მოწმული თქვი, მიდი დროზე. არა? აი, მოდი კიდე ერთხელ. ან კიდე უფრო ვარესკეთო, ეხა მოვასისო და მე არ მითხრა რა გამიფრთხილები ხარო. ზათრი ეს მე ვიქით. ადეკი ფიქს. აი ვანა. მიდი. მოდი გავაგზავნოთ ხა ჩვენ. მოდი. მოდი შემთხვევით. მოგლეთ მე ასე დამეჩქარება. შეგვიძლია ვიყოთ მთელი ღამე. არ იტყვევინიღო. იტყვე? თქვი ბიჭო. თქვი. დღეს იცია დღეა. დღეს არის ღირსის სისო დიდის ხსენების დღე, იცი ვინ იყო? არა. არა. ახლა უყურე სისო დიდი. მოკლე ძალიან ახალგაზრდა იყო უდაბნოში რომ წავიდა. და განიწმინდა სული მთლიანად. მოკლედ იქ ადამიანებს კურნავდა, მარხოლობდა, ლოცულობდა. და ზუსტად მან გაიცნო გველები კარგად. აი ეს? აი. სწორედ იმ უდაბნოს გველია. გეუბნებოდი მე შენ. როგორი პატარაა რა. ამის შხამი დაახლოებით 100 კაცს და 100,000 ვირთხას მოკლავს. თან იცი როგორ ყველა. სიუდები. ყველები გისიუდება და ბოლოს კდები. ირჩევნია არ იყვირო. და არის მოძრაო. 30 წამის განმავლობაში ის სადაც მოხდება სწავლობს იმ ადგილს. და ბოლოს კბენს თავის დაზღვევის მიზნით. შეიძლება მაინც ვერავინ ვერაფერს ვერ ფიქრებს. მეტყვით რომ საიდანღაც შემოსრიალდა. ასე რომ მოკლედ 30 წამი გაქვს. ნახე სადმე ძრევა? ყერებისკენ. უკვე 20. 15 წამი დაგრჩა. 10. ისწორია ცოტა მალე. 9. ყველა წვალო. 8. გრიგოლი. გრიგოლი და ამილახვარი. მოიცადე, მოიცადე. აკეთია ყველაფერი. გრიგოლი და ამილახვარი. მოიცადე, მოიცადე. გამარებით. გრიგოლ მიქელაძე, ხო? ხო. და ამილახვარი. და ამილახვარი. ხო იცი რომ ამის გამეორება მოგიწევს? კი. კი. ბევრჯერთან. კი. და ეხლა მომისმინე, ეხლა მომისმინე. ხა პატარა გაკვეთილი. ეს ქველი კი არა, ქველხო კი არა. ანუ უფეხო ხვლიკი, ამის ნაკბენი კოხოს ნაკბენზე უვნებელია. ეს ისე ცნობისთვის. როგორ ხდება რა? თან. ხარ დაუტოვოთ. არ მოსწონს ნახე ალამაზია. არა. ოიცა. ქველხო კი არა, წითელია. არა, მწვანეა. ვინ მოქცავა ეს? გიგო. შენ ხო არ გააფრინე მოხსენი როგორც გინდა ეხა. გიგო! ფუშე. გიგო! დაუძახე გიგოს და უთხარი ბიჭები შეკრიბოს დროზე. რიგოლთან მივდიოთ. კი მოვალ ჩემო საყვარელო, მოვალ. კარგი, კარგად ეკატერინე, კარგი. დაპატარავი.
ო, ბატონო დავით, დიხას ხომ არ გავაგინეთ, მომიდა. არა, ჩემო საყვარელო არა. ამიტომ მომიწია თქვენი დატოვება. ამარჩობა. ამხენა გასდი. მამა მიცის აქრო ხა? გამარჯობა. გამარჯობა, რა გნებავთ? ქალბატონი ლილის ნახვა მინდა თუ შეიძლება. ქალბატონი ლილი არ არის. ქალბატონო ქეთევან. გამარჯობა. გამარჯობა, ისიც ძალიან მომწონს თქვენი ჩაცმულობა. ქუჩაში რომ დადიხართ, სულ გიყურებ ხოლმე. დიდი მადლობა. არაფრის. რა ქვია შენ? მე თინიკო. ძალიან კარგი გოგო ხარ, თინიკო. ძალიან დიდი მადლობა. თინათინ. ხომ არ იცი, სად შეიძლება ქალბატონი ლილის ნახვა? კი, როგორ არა? ქალბატონი ლილი თავის ოთახშია, დია. დია. თუ შეიძლება უთხარით, რომ მასთან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. კარგი, თიცით თქვენ ნაკ დაბრძანდით, დაგველოდეთ და ჩვენ დაუძახებ. კარგი, აქ დაველოდები. გამარჯობა. შემოდი. ლილიკო. რა გინდა? ქალბატონი ქეთევან ორბელიანია თქვენთან მოსული. ვინ? ქეთევან ორბელიანი. ელენე. ელენე სად არის? ელენე. სადღაც აქ იყო. რა უნდა? უთხარით რა არა ვარ. არა ვარ. უთხარით უკვე, მაგრამ აუცილებელი საქმე მაქვსო. სად არის? გელოდებათ მისახებში. მისახებში? მისახებში რატო გააჩერეთ? აიყვანეთ დროზე ზემო და მოვდივარ. აიყვანეთ. რა კარგი ბიჭია. ერთი წუთი. ეხლა გამარჯობათ. ამას უყურე. ვადი ბიჭო, აკეთა. რა მომივიდა? და რა მომივიდა? კაცი აკეთე. ხუდი, ხუდი. ხუდი შეძრა. ქალბატონო ქეთევა, როგორ დანდები? მადლობთ, არ ამეშავს. ქალბატონ ლილის ველოდები. ახო. გოგოებო. წამოგძანდი თუ შეიძლება, მის ოთახამდე მიგაცია. მადლობთ. მობძანდით ქალბატონო ქეთევან. აი აქ დაბძანდით ქალბატონი ლილიც მალე მოვა. მადლობთ გოგონებო. არაფრის. წავედით. კარგად ცენტებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ნახოთ. გამარჯობათ ქალბატონო ქეთევან. გამარჯობა ქალბატონო ლილი. დაბრძანდით. მადლობთ. თქვენი თანასტუმარი ამ ჯოჯოხეთში პირველად მყავს. გისმენთ ქალბატონო ქეთევან, რამ შეგაწუხათ? ქალბატონოს გარეშე ლილი. გისმენთ ქეთევან. არაფერი, მე ხოლმე ერთი რამის გასარკვევად მოვედი. მაინტერესებს რატომ მიტირა ელენემ როდესაც აი ეს ფოტო ნახა. ელენემ ეს ფოტო თქვენთან საიდან მოხვდა? თუ კარგად დააკვირდებით, მაგ ფოტოზე ჩემი ძმა არჩილიც არის. კიდევ ბევრი ცნობილი ადამიანი. ლილი. შეგიძლია მენდო და ყველაფერი მითხრა. ექვსი წელს ვიყავი.
დედა რო გარდამეცვა. ელენეს მშობლებთან მსახურობდა. უზომოდ კეთილი ადამიანები იყვნენ. ირაკლი და თინათინი. საკუთარი შვილივით მზდიდნენ. თავად შვილი არ უჩდებოდათ. მაგრამ 12 წლის რო ვიყავი, გაჩნდა ელისფარი. შემდეგ ირაკლი. შემდეგ თამარი. და ნაბულარა ელენე. ელენე მე მომაპარეს გასასრდელად. ეს ფოტო ყველობამდე 3 წლით ადრეა გადაღებული. ყველობა, რომელიც არასოდეს არ დაგვავიწყდება არც მე და არც ელენეს. ახსოვს ჩვენი ბოლო შეხვედრა. გიახელე. თხოვე. თავიდან მცირე. უარი მითხარი. რა დაგპირდი? მოვატრედა. მუხლებზე დაჩოქილი მთხოვდგობადებას. თხოვე ბადება. Там хоре убаришвас. Тхове падеба. Еще ишвилевс, ар шевехеби. ატიებას გითხო. ვერ გავიგე. ატიებას გითხო. დენად. ძულ დაამილახვარს ირაკლი. ისეთ სიამონებას იღებდა, როდესაც აწამებდა, რომ ყველაფერი დაავიწყდა. ჩვენც დრო ვიხელდეთ და გამოვიკარეთ. სიცოცხლის ბოლომდე. ამილახვარს. შენოდა ჩვენი გამოჩენის. ხოდა ჩვენც არ გამოჩენილ ვართ. ორი წელი. ხანსად მიმალებოდი და ხანსად. ხან ვინ შეგვიფარა და ხან ვინ. და ბოლოს აი ამ ჯოჯოხეთში შემოვედი. ჯოჯოხეთში ანგელოსთან ერთად. მე ყველაფერი გითხარდ. ის რაც 16 წელი არავისთვის არ მითქოს. მინდოდა ყველაფერს მოყოლა მინდოდა, მაგრამ ვერ უბედავდი. ელენე, მთავარია რომ ახლა უკვე ყველაფერი ვიცი. არავის ვენდობოდით, ხო გესმით?
თანდათან ვეგუებოდი იმას, რომ არავისი მედი არ უნდა მქონოდა. ახლაც ასე. აი გაიგეთ. მერე და რა მოყვება ამას? ახლა ჩემი ჯერია. აქ არც ერთი წუთით აღარ დარჩებით. დღესვე უნდა წავიდეთ აქეთ. მადლობა, ქალბატონო კეთევან. თქვენ წადით. მე დღეს ვერ წამოვა. რატო? დღეს ვერ წამოვა. წვილი მინდა და დავამთავრებ ბიჭო. აჰა. ადი ვიჯე თარსი ხარი. ესე შენ რაფერ უნდა მომიგო ნარდი მე მითხარი, თან ამდენი ხელი. ნარდი, როგორ უნდა მომიგო? ჰე, აბა. ვა! მე ხუტუნე, ვა! იასე. ბრავა. როგორ? დაი. წვილა როგორ ხარ? ა ხო არ მოიცხინეთ ბიჭო უჩვენოთ. ბიჭო შარის ასაკიდებლად გაგიშვით იქანე თუ ზღვა ეს ანახავთ, ა? ნახეთ, ნახეთ შენ ის ზღვა. რა შარზე მელაპარაკები? რა შარზე გელაპარაკები? ხო აბა დევიას ვიგენმა უკმინა, ხო? არა ბიჭო რა, აი სადაც ჩახვალ ყველგან კვლელები რო არე იყიდოთ ისე ხო არ შეიძლება. როგორ არის დევი? კარგად არის ხა, ძინავს. მაგრაა გადარჩენილი. მართლა დევივითა ეს კაცი. ეგტყია არცილს რომ ახვედრო და შუაზე გადაჭრიდა. არა, დევია კარგათა, კი. მაგრამ რაც ხარ, ბიჭებმა საჩუქარი ჩამოგიტანესა, მითხრა და დათაიამ მითხრა, კი არ იმამ და მაფიცაო, ჩემოსლამდე არ აჩვენებდა, მაჩვენე რა იყო. გაჩვენო? მაჩვენე რა. მაჩვენო. მაჩვენე რა მოგივიდა. აა, შენ საჩუქარი. ა? დავარია. მოყურე შენ. ჯერჯერობით მარტო ჩვენ გვაქვს. დაიგონე? კაიე, მაგრამ ცოტა მძიმეა რა ათრევს ბიჭო მას. უყურე ხალხს. ა, ამის მოსაწონი ვერაფერი ვერ უნდა. კი არის. რო შევინდება იმ ხალხს უნდა შევხვდეთ, მოხსენ? ხო, ხო. გამოიცვალოთ. ე ბიჭო, მე წამიყვანეთ, გადავირი, მოგდე სახში ძდომი. ხალხი არა ხარ, წამიყვანეთ, აი. კი, ხო, ნუ წუწუნებ, წაიყვან. ესე, კაი ხო იცი შენ, ა? უშენგენაცვალე მე. ნინო. კეთევარ? ნინო, საყვარელო. როგორ გამახვალე? რამდენი ხანია შენ ნახვა მინდოდა მოდი არ ჯერა როგორც იქნა მთელი ოჯახი ერთად ვარ მთელი ოჯახი და კიდევ ერთი ადამიანი ერთი სული მაქვს ანატოლის როდის გავიცნო წერილებით ადამიანზე შექმნილი შტაბიშტილობა სულ სხვა პირადად გაცნობა კი სულ სხვა ხოთაშორ შეკვირდა ანატოლი რომ ვახშამზე უკრაინული კერძებით გაგვიმასპინე მაგრამ ძალიან კარგი ბიჭია ერთი დღე არ ჩამოვიდა და უკვე სამზარეულოში გავუშვით ოჯახ არჩო მგონი შენი კეთილგანწყობის მოპოვება ცდილობს მე საკმარისად მეტად კეთილგანწყობილი ვარ უკვე. არა, ვერაფრით ვერ ეგუება ამ ამბავს. მესმის ყველაფერი. როგორც ყოველთვის ვირფასო. კეთევან, კარგი მომიყევი შენზე. შენი საქმიანობის ამბები გავიგე და ვამაყობ შენით. სტამბაში რა ხდება? სტამბაში ყველაფერი ძალიან კარგად არის, ნინო, ძალიან. როგორც იქნა ადამიანებში გავდეხეთ შეში და ხალხი უკვე ხმამაღლა ლაპარაკობს იმაზე, რაც აწუხებს და რაც არ მოსწონს. ძალიან მინდა, ნინო, ერთი სული მაქვს ჩვენ საქმიანობაში როდის ჩაერთოთ. მალე, როგორ გავარკვევ რა ხდება ქალაქში? ქალაქში რა ხდება და ქალაქში ყველაფერი შენი ქმრის გეგმის მიხედვით მიდის. არჩილი გეგმებს კარგად ავლენებს, მაგრამ ეხანდახან განხორციელება უჭირს ხოლმე. მაგრამ არა ამ შემთხვევაში.
ძალიან კარგი ძვირფასო. გარდო. გარდო. უი, ეს დათუნაა, ხო? სწორედ ის გახლავთ. პატარა ქურდმაცაცა, ხო? ისე კეთევანი იმდენამეს წერდა შენზე, რომ ძალიან მინდოდა შენი გაცნობა. მე ძალიან მინდოდა თქვენი გაცნობა. ეს ელენეა. სასიამოვნო. ჯავჯავაძე. დათუნა, ელენე, ნივთები საძინებელში გაიტანეთ და სამზარეულოში გელოდებით, ვახშმისთვის უნდა მოვემზადოთ. კი, ხო. ძალით. კეთევან, მე ანაბელთან ავალ და მალე შემოგიერთდები. დრაგი. ელენე ჭავჭავაძე. ჰო, ვარჩილ. ეს ბედია, რომელმაც თავისი ფეხით მოიყვანა ელენე ჩვენ სახლში. ელენესთან დაკავშირებით ჩვენი ეჭვები გამართლდა. ახლა საროსკიპოდან მოვდივარ. ელენეს გამზრდელ ლილისთან ვიყავი. ყველაფერი მომიყვა. როგორ გადაწვა უფროს მამილა ხარვა მათი ოჯახი. ჩვენი ელენე კი ალექსანდრე ჭავჭავაძეს ნაბოლარ ქალიშვილია. ისიცი ხვდები შერას ნიშნავს. ჩვენ ამილახვრების წინააღმდეგ ცოცხალი მოწმე ყავს. არა ლევან ამილახვრის, მამამისის წინააღმდეგ. მამამისი კი დიდი ხანია მიწაშია. სამაგიეროდ მისი ქონება მიწის ზემოთ, რომელიც ამ ბავშვს ეკუთვნის. ჭავჭავაძეების ოჯახის გაწყვეტით მოიპოვეს ეს ქონება მაგ ძაღლიშვილებმა. და დარწმუნებული ვარ, რომ ფერფლად ექცევათ. ამილახვარი ფულის გარეშე არაფერია. სავარაუდოდ მატინოვიც ზურგში აღწევს. ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. ელენე და ის საბრალო ლილითან ეხმარიან, რომ დაგვეხმარო. ისინი ჩვენ და საკუთარ თავს კი არ დაეხმარებიან. არამედ მთელს ქალაქს და ქვეყანას. კარგი, მე ხარ წავალ და ვახშამზე შემოგიერთდებით. დროებით. შავა. ამოვიდნენ. ეხლა. გამარჯობა, გისმენთ? გრიგოლის სახლშია? ბატონო. შედი. დაუძახე. კი ბატონო. გამარჯობა. მოგზამთ. ო, კიტა, კიტა. მოგზამთ, ბატონებო, მოგზამთ. ჩემი და სადანე? შენი და გასულეა. ძალიან კარგი. მიდი, 5 წუთი გვაქვს და მოემზადე. 5 წუთი რისთვის? Ну, ჯერ მინიმუმ 10 წელი ციხესთვის და კიდე გააჩნია რა გაქვს ჩადენილი. დარწმუნებული ხარ კიდე. რაც ადამიანები თუ აჭრობა, სასმის ფალსიფიცირება, დარწო აი არა, გავაგზელო კიდე. დამბზანდით ბატონო. კიდე. იქნებ ერთი არჩი გველაპარაკეთ. გრიგო, მე შენთან სალაპარაკო არ ამაქვს. და ერთ სულ არ იყოს სისოსთან დასამალი არ აგვს არაფერი. მომისმინე? შე ვერ გაიგე რაც გითხარი. მომისმინე. ო, თუ აქედან არ წახვალთ. და იმ დამპალი საპყრობილეებიდან ჩემს ბიჭებს არ გამოუშვებთ. შენ დას ვეღარასოდეს ნახავ. რა თქვი? რაც გაიგე. ყელს გამოჭრიან. ჩემთან ზემბო? ხო,
ჩემს დაზე, ჩემს ცოლზე. და თუ ყელს გამოჭრიან, სხვა ცოლს მოიყვან. ჩემ დაზე თმის ღერი არ ჩამოუვარდეს, თორე კი არ მოგკლა. მოგიტაცე და შენი წამებით დაუბერდები შენ ნაბიჭვარო შენ. და არ მაკლდა. ახლა ძმას მოუნდა ცოლად გამოყოლა. ჩემი ხელით დაგაკაწყნა. ნაბიჭვარო, დაზე მაგიდე ხელი ამას. დაზე! წავიდეთ ხელი. თუ შენი და რამეთ გიღერს. დროზე წაეთრი აქედან. დროზე გაეთრიეთ აქედან. დამალვა არც ფიქრო, მიწიდან ამოგიღებით ცოტა. არ ვიმალები. მე მგონი მე ვეთ ბიჭო. რაღაც არ მომწონს ეს ადგილი. ასე შენი ერი ადგილი. ისედი რომში პირველად ვარ. ეს ძია მიხას ნობელი ტრაქტორია. გამარჯობა. გამარჯობა. ეს ჩვენი ბიჭო. დამოჩვენი შეჩვენი. გამარჯობა ხო? გამარჯობა ბიჭო. გამარჯობა ბიჭო. იაგო. უკა? აქ საიდა შემთის ლომო. რა თქვენი ძმა? ფაში ლომებს რა უნდა ძმაო, ა? მე მაგიტომაც ჩამოხედი ბარში, ა? საცაუმია, უბედურება ყველგან ჩვენ ვართ. კი. შენს ნახვას არ ველოდი. კი არის. გაიცანი ჩემი ძმა იაგო. კი არის, ვინაცა. გამჭრილობას მომხედა ოსმალებთან ომის დროს მიიღო აფხაზეთში, ოქუმთან. იაგო, ესენი ჩემი ძმები არიან, იასონა და ქიარიმა. ეს კი ღერენა, გაიცან. ჩენებური კაცია, ქართლელი. ქართლელი ხარ ჯიგარო? კი, გენაცვალე. ეს რა ძმას შემახვედრე, ა, რატი? ისე მაგრად კი გამოწყობილ ხარ, ა? ქალაქის ამბავი ხო იცი, იაგო? ე, ჯიგარო, ჩემი ძმაც ქალაქში მუშაობს, ეტლზე, მაგრამ ეგრე კარგად ვერაცვია. რამდენი წელი არ მინახი ხარ, ა? ბოლოს იმ თავაც შავი დღე კი ვაყარეთ, ა? აბა. ისე ტყეში ხარ ძმაო? ხო, რას ვიზავთ? კარგი, აბა. ისთვის იარაღდებით. მოკლედ. ვისთან რა უნდა თქვათ და როგორ უნდა თქვათ, ჩემზე უკეთესა თქვენიცით შემოძმებულა. მაგრამ მაინც ჩვენში დარჩეს ლუკა. აჯანყებას ვაპირებთ თიელები. თიელებიც, ქართლელებიც, კახელებიც. მაგრამ მარტო ხანჯლებით ვერაფერს ვერ გავხდებით, ძმაო. ეს რუსები კიდე ოსმალებზე უარესები აღმოჩნდნენ. ჯარის დამატება საპირებენ იანვარში. ჩვენი დაცვა უნდა თქვა. ერთი ტრაქტატის დროს დაგვეხმარნენ, მეორეთ ეხლა გვიშველიან რა. იარაღით უკვექნება. ყველა ერთად თუ დავიწყოთ აჯანყებას. რუსის ჯარი კი არა ვერაფერ ვერ გავაჩერებთ. უკან დასახევი გზა აღარა. ქართველობას თუ დავკარგავთ და სამშობლოს ეგ სიცოცხლეს რა აზრი? ეგრეა. იარაღი, იარაღა. ხალხი თუ ყავს საკმარისი ძმა. დავიწყოთ და შემოგვერთდებიან ჯიგარო. პრობლემა არ არის, მაგრამ 100 კაცი რო დამარდეს. ხვა და მითხრას. იარაღი მომეცი, ლავკა. თოხებს ვერ დავაჭერინენ ძმა ლუკა. იესო. რა ჩვენ საჩუქა? რა? ჰა? თოხს ნაღდათ ჯობია. გერმანულ ზარბაზანს ეძახიან. მოგილე თიაგო. იარაღი გვაქვს. იქოსაც როგორმე ვიშოვით. ხალხია პრობლემა. ამ შეშინებულ ხალხს რაც რუსებმა ვერ დააკლეს, ჩვენმა თავადებმა დაუმატეს. იცი რა? თავადებს თქვენ მიხედეთ, აი რუსებს კიდე ჩვენ მოუვით. კარგი. ახლა ეს იარაღი დაიტოვე. ორ კვირაში არჩილზე შეგახვედრებ. სადაც ომია და სამშობლო ჩვენს იქ ვართ. ჩვენი იმედი ქონს. მაგ ჩემო ლუკა, მაგ. დროებით. ბატონი არჩილ ორბელიანი ითხოვს თქვენთან შეხვედრას. ხოვეთ
შემოვიდეს. Салами. Рам შეგაწუხათ? ჩემი შეწუხების მიზეზი სავარაუდოდ მაგიდაზე უნდა გედოთ. ა. პროკლამაციებზე საუბრობთ? ეგეც, მაგრამ მე უფრო წერილს გულისხმობ. წერილს? დიახ. აჰა. ესე იგი ანონიმი ავტორის ვინაობაც დავადგინეთ. აჰა. ეგრე გამოდის. მეტად საინტერესო და საგულისხმო წერილი. მიხარია, მიხარია, ასე კარგად რომ გაიცანით წერილის შინაარს. ამელახვარის საწყობების ამბავი გაიგეთ? გავიგე. ეს დიდი საქმის დასაწყისია. ამელახვარი ხა ვირცხასავით გამომწოდეულია ხაფანგში. და დაძრომის საშუალება არ უნდა მიცეთ. სათქმელად ადვილია. როგორ ვიქნებ არჩილ? ის ხალხი, ვინც ეს საქმე ჩაიდინა, ამელახვარს გასცემს? ამიტომაც უნდა ჩაერიოთ. მეტად ბევრს მოითხოვთ ჩემგან. მე არაფერს არ მოვითხოვ. ხალხი. ხალხი მოითხოვს ამას. ხალხი იმას მოითხოვს, რასაც პრესა წერს. ხვალო ფრანგულ კაბებზე დაწერონ. უში რაც მოხდა ის დავიწყდება და რას ისამ ადამიანის ტვინეასია მოწყობილი. მეეჭვება. მეეჭვება ვინმე ფრანგული კაბებისთვის ეცალოს. მე როგორც გავიგე, ხვალ ჭავჭავაძეების სახლის გადაწვის ახალ ამბავს აიგებს ხალხი. ჭავჭავაძეები ნათესავები იყვნენ ჩემ. და როგორც მახსოვს, თუ არ ვწდები, თქვენ საკმაოდ კარგი ურთიერთობა ჰქონდათ მათთან. სანამ მათი სახლი არ დაიწვებოდა. ხანძრის საქმე პირად კონტროლზე მქონდა. მაშინ მიკვირს აი ამ პატარა ბავშვის გაუჩინარების საქმე როგორ გამოგებარათ. ცოცხალია? დიახ, ცოცხალია. და უფრო მეტიც, ჟანდარმებს ყველაფერს მოუყვება. უფროსი ამილახვარის შესახებ. იმასაც იტყვის, როგორ დაუწვეს სახლი. როგორ მიითვისეს ჭავჭავაძეების ქონება ამილახვრებმა. თქვენ მხოლოდ მისი ქონების დაგადაღება მოგიწევთ. ამხელა ძალაუფლების და ქონების დაკარგვა საკმაოდ დიდი დარტყმა იქნება ამილახვრისთვის. ეგრე მარტივადაც არ არის საქმე. ეგრეა, ეგრეა. ამხელა ტრაგედია უყოლოდ არ ჩაივლის. ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ამილახვარის არ დაჟჭა დანაშაულია. და თან პირადად თქვენი დანაშაული. და შეიძლება საჟილად ბუნტიც კი მიიღოთ. ვინ ამი ბუნტდება? ხალხი ჩემო ბატონო. ხალხი. რომელი ხალხი? ის ხალხი, ვინც ამ პროკლამაციის შინაარს ეთანხმება. იმდუმალი კაცი ხართ არჩი. იმდუმალი. კეთილი. თქვენის ნებართვით მე დახტოვებთ. დიდწვეულებას შევხვდებით ერთმანეთს და იმედია ჩვენ საუბარს იქ გავაგრძელებთ. სიამოვნებით. ნახვამდის.
ისო აბიათარი იდა ლორაძე. ესე იგი ქალაქში გმირები გამოჩდნენ. ვიდიო წერა არიცი არიცი დააკაკუნება ის რა. ითხარ დაჯექიმეთი. კაი ამიშოცია. კაი ამიშოცია. ეს პროკლამაცია ნახე? კი. რა ვერა დღეს არის ბიჭი, ჰა? ესე ცოტა უცნაურად არ მოგეჩვენა. აი რომ მომეჩვენა, მაგიტომ მოვედი სალაპარაკოთ. ნუ ეხა დილა ადრე უნდა მიბრუნო, რა ტვინი და ნერვები არა? მე რამდენი ჭიქას ხარ? მეხუთეზე, მე რა. ანუ არც ისე ადრე ყოფილა. რაგარი ნამოსრებული ხარ? რა გინდა ერთი მითხარი? რა მინდა და მინდა რომ აი ესეთი წერილები ვწერო. ხო. რაღაც ხომ უნდა გავაკეთოთ ქვეყნისთვის, რა? წერე მე, ხა, რაღაც. წერე და არ მიბეჭდავთ მიშოზია. როდენზე უნდა მიბრუნო ეხლა ტვინიში? სანამ ჩვენი ლაპარაკი შედეგს არ გამოიწვევს. აჰ, შაკიგს დამმართე რეგულები შე რა. იგი ამ პროკლამაციის ავტორს, ხო? არც ხელისუფლება აძის, არც ცენზორი. ჩვენ კიდე ეგეთი რამეები რო დავბეჭდოთ, შენს დაგიჭერენ, მეც დამიჭერენ და აკაკიასაც მოგვეყოლებენ ზეიდან. აკაკიას ვერ დაიჭერენ. ხო. ვიდრე ისე საინტერესოა. ვინ ამბებს ამ ნერვის წერას, ხო? ული თავი არ მეუბნები შენ. მიშოძია. ხო. აი კარგად დაფიქრდი. აბა. ჟანდარმებს რო ზემოდან უფლება არ ქონებათ. ამდენს ხო ვერ გაბედავდნენ, რა? ო, მერე. მატინოვის ხელი ურევი ამ დაჭერებში და ჩვენ ვინ უნდა შეგვეხოს? მატინოვი. აი, წაერ ნუჩკუის კოლოფო ფრაგაცას ერთია. კარგი რა მიშოძია, კარგი რა. დამისხი. ო. წაიგი დღეს სტატია. ო, დავიკი. მოგეწონა? ო. იცი ვისი დაწერილია? ეე, ჩემი. რედაქტორი იცი ვინ არის? ვინ? აკაკია. რას მეუბნები? იცი რატო ათენებთ ღამეებს? რატო? იმიტომ რომ ქვეყნისთვის რამე კარგი გავაკეთოთ. ეგეც მაგონ გასწავლა რა. კარგი რა, დავიღალე რა მიშოძია რა. ე. მოგძანდით, ქეთევან, მოგძანდით. უკვე უთხარი? თავგნებული ხარ მიშო? ო, არა იქნება რაც. უი, როგორ მძანდებით ქალბატონო ქეთევა? მე კარგად, თავად როგორ გიკითხოთ ბატონო მიშო? რა ვიცი, აი. მოიცა, მოიცა. თქვენს ალბათ. ქვეყანას ასე სჭირდება. აი, ამას მაგრამ რა დამრიეს, აი ხა თქვენს გინდათ ჭუიდან გადამიყვანოთ არა? არა. მე მინდა რომ თქვენი საქმე აკეთოთ თავისუფლად. დასრულ. ой, მე. მოკლედ საქმე ასეა. ამელახვარც უკვე აღარა აქვს მატენობის მხარდაჭერა. დღე დღეზე, დღეს თუ არა, ხვალა უცილებლად დაიჭერა. ამიტომ ჯობია ჩვენთან ერთად თქვენც მიეწოდოთ ხალხს ეს ინფორმაცია. როგორც იქნა გმირებიც გამოჩდნენ მიშოძია. და ჩვენ ამ დროს ვინ გმირები ვიდო? აი ამ გაქუცულ ჟანდარმებს გმირებს ეძახი შე? თუნდაც და ყაჩაღებს. ბატონო მიშო. უნდა ვცადოთ. ნუ ცადოთ. ესე რა. ეცა დემოთ ფოტოები მომიტანე ვიდო. დიდი მადლობა. არა, ფინე. ხვალდილიც მზად იქნება. აი, აკაკია, აკაკია, შენ რა გითხარი შენა? ხოლო გავიდა? კი. ძალიან ნერვიულობ, ლილიკო. ნუ ნერვიულობთ, როგორც გითხარით. თავარია ერთი ყლუპი დალიოს და მაშინვე გაითიშება. აბა თქვენ იცით გოგოებო, ნუ ნერვიულობთ. დაიჭირე შენ. ეს შენ. აბა თქვენიც. ყველაფერი კარგად იქნება. მიდით.
გამარჯობა. გამარჯობა. საჭვალი მოგიტანეთ. ძალიან კარგი. ოდა დაულიოთ. ოდი. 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 იცით, დღეს დავიხურეთ და ვიფიქრეთ, ცოტას გავერთობოდით. დალიე. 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 წამლავდი, ხო? ხო წამლავდი. რა ხდება, რა ამბავია? აუ, კარგი. რა ხდება? რა ხმაურია? არაფერი, ადი მაღლა. არა, უბრალოდ ვიფიქრეთ, მოშიებულები იქნებოდით. ჩემო გოგოებმა ჩამოგიტანეს მიერთვით. მომისმინე შენ, მაღლა აეთრიე და შენი ძუკნებიც აიყვანე. უხ, შენი ძუკნები! გაშინე, კიტას მეგობრები ვართ. წამოდი, ჩქარა, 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 წამოდი, ჩქარა, ჩქარა. ოდე კიტარა, ჩქარა, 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 ჩქარა. ასეა ჩემო ნინო. ყველაფერი ბედის წერაა ამ ცხოვრებაში. ვიცი, წარმოუდგენლად გაჩვენება, მაგრამ ჩვენი ელენე სწორედ ის პატარა ჭავჭავაძეა, რომელიც სასწაულებრივად გადაურჩა სიკვდილს, რომლის გამოჩენას ვერავინ წარმოიდგენდა. და ბედმა სწორედ იქ მიიყვანა, სადაც სიამოვნებით მიიღებდნენ ოჯახის წევრად. ცოტის ღაპარი კეთილით ასასრულით. ძალიან მეცადება. ეგ მეორე დაღარტყვა და როცა შემოვა, ნუ შენიშნავთ. დასმენ. აი, გერავთ. ყავდა. ხო. და არც არავის არაფერი უთხრა, ჯერჯერობით. არა, უშენ აუხარია ჩემ. დასმენ. ესმე. შენ მაინც მითხარი, როგორ კერძებს ამზადებს ანატოლი. თორე ჩემი გოგოების გადამკვიდრე დავრჩიმშიე. ძალიან ნელი. მოემზადე. ელენ, რა მომაზე ხარ, ჩემო გოგო? აი, ჩემი მშვენიერი ელენეც მოვიდა. აი, ხაჭი ქიჩებთან. მოდი, ანაბელა. ძალიან მომაზე ხარ. მადლობა, ანაბელ მომატხო. არა, კი არ გათხოვე, გაჩუქე. მოდით, ბატონებო და ქალბატონებო, დღევანდელი დღის სადაიზნო შევსვათ. მადლობა უფალს, ყველას ერთად ხედავთ. ჩვენს ოჯახს კიდევ ერთი ღირსეული წევრი შეემატა ანატოლის სახით. და შეეც შევა ელენე. დათუნა ხომ იყო და იყო. კარგი მოდი. ჩვენ ძლიერ ოჯახს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გაგუმარჯოს. არა, დათუნა. ხედაზე ხატავიოვერენ, მალე მომა. გამომართ. ნორჩა გოგოებო, სამუდამოდ ტოვებთ ამ ჯოჯოხეთს. წავედი. ესეი ყველა საწყობი ვნახეთ, ხო? სხვა საწყობი მაგას არა. დამშვიდდი. ბიჭები ყველგან ეძებენ, სადაც შეიძლება დარო დაემალათ. მითხარი ხა, სად შეიძლება ყავდეთ როზე რა? გესმის? კი, მესმის, ხო.
რაჯექი და დაწნარდი ახლა. შვიდათ, შვიდათ. ხო დარომაპოვნენ და მაგ დედა მოტყუს ჩემი ხელით დავკლავ ხორივით. აი დამშვიდი, ყველაფერი კარგად იქნება. აპა. ჰაი. ჰა, აი ამეთამად. აბა რა გეკონათ. ჰა? აბა მიგებო. იცით ეს რა არის? ჰა? ამილ ახვარის და კიტას დედა მოტყურის იცის დაკავების ორდერი. ჰა? როგორია? ძიამატინოვი. ისე ვიჩუბეთ, ხო? აი ეს თქვენ? და მეცალა ჩემს ცოლშვილს ჩავეხუტები. აბა რა გეკონათ? აკე, დაჭამეთ ამათ. ხოდა აჭამეთ. მორდეხიჩ, ძალიან დიდი ხანძარია. სადარი ხანძარი? სადარი და ლილის ბორდელი იწვის. მაგი დიდი ხნის უკვე უნდა გამზღარიყო კაც. თავარი არ იყოს სხვერპლი! სხვერპლი! ხალბატონო ლილი? კიტასთან ვარ. ყველაფერი კარგად იქნება. სტუმარი მოგიყვანეთ. დარო საიდან მოხდა შენთან? ძალიან გრძელი ისტორია. მოყევე მერე. ორი დღე ჩემთან იყო. მერე? სისო. კაცი მოუკალე. არაუშავს ერთი ნაბოზარით ნაკლები გამიტოვა. ამათ აქ რა უნდათ? ბორდელიც დავწვით. ბიჭო? იგო დროზე ბიჭები განაცხადა და გამოიხდა. კი ბატონო. სადარი გრიგოლი ახლა მითხარი? ნურსად მოწახოთ. ორივე გასულია ქალაქიდან. შენი დედა მოხტყა. საწავიდნენ. არ ვიცი. ლევან კონი არ უნდა მოვსულიყავით. ნუ გეშინი. არ ვიცი, მაგრამ გული კარგს არაფერს მიგრძნობდა წამოსვლამდე. და ახლაც. როდის აკეთოს მე გულს გრიგოლ, ა? აქ დაგხოცამენ თუ თბილისში რა მნიშვნელობა აქვს ისე. ლევან მომესვენე. უთხარი რომ ყველაფერს გადავიხდით და ბავშვების რაოდენობასაც აუნაზღაურებთ. კარგი, კარგი, დამშვიდი, ყველაფერი კარგად იქნება. დამშვიდე. მოგძალეთ. ო, ბიჭები მოსულან. დაჯექით. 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 ჩემო ლევან ბატონ სოროკინს ალბათ იცნობთ. რა თქმა უნდა. შენი არაფერი მინდა გარდა იმისა, რასაც დღეს გეტყვი. ისიც საშენოდ. კარგად მომისმინე და დაიმახსოვრე. შამისულს მადლი ჭერს ხო ავიჭუ ნალიც ხენს ხემისიმს სიმიგუ რწმენა ლექს ფარი ხმალს ბედი წამს ოქრო თვალს კარიგებს უცვლის ზღვებს სადახ ცეცხლი მზეს ფესვიცას აზრი გზას ცოდნა ერს არსიდროს ხელი ხელ ჯანი გულს ზერა შორს იქაც თოვს ბარდნის თელს
იქაც წვიმს, იქაც თოვს, იქაც დევს.